რჩება სხვა გამოწვევებთან ერთად ქალთა შრომითი დისკრიმინაცია. ამ პრობლემას საქართველოს სოფლიოსთან ერთად რა თქმა უნდა ებრძვის, თუმცა რჩება ჯერ კიდევ გამოწვევები, მაგალითად ორსულობის ქორწინების სტატუსიდან გამომდინარე ხშირად შესაძლო ორსულობის ან შემდგომ ბავშვის მოვლასთან დაკავშირებული შვებულების გამო ხშირად ქალებს უარსეუბნებიან საერთოდ დასაქმებაზე, ან მათ ათავისუფლებენ კიდეც. ამ თემასთან დაკავშირებით სიუჟეტი მოამზადა მარიამ ჯანელიძემ, ჩვენმა ჟურნალისტმა. მარიამ, რა ვითარება, რა გაარკვიე ამ მიმართულებით? მოგესალმებით. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა საქართველოში. იმის და მიუხედავად, რომ ჩვენი შრომის კოდექსის მიხედვით არც ერთ საჯარო თუ კერძო სტრუქტურას არ აქვს უფლება სამსახურიდან ორსულობის გამო გაათავისუფლოს თანამშრომელი, პრაქტიკაში ბევრი ისეთი შემთხვევა შეგვიძლია მოვიშველიოთ, როცა ქალი უმუშევარი სწორედ ფეხმძიმობის გამო გახდა. უმეტესად დამსაქმებელი გადაწყვეტილების მიზეზად თანამშრომლის მდგომარეობას არ ასახელებს, თუმცა კომპანიიდან უშვებს რიგით თანამშრომელს, რომელიც ისეთივე პროდუქტიულია, როგორც დაორსულებამდე იყო. პრობლემა ასევე დასაქმებაა, ძალიან უჭირთ ფეხმძიმე ქალებს სამსახურის მოძებნა. ახლა მოვისმინოთ იმ ადამიანების ინტერვიუები, ვინც აღნიშნული პრობლემის წინაშე იდგნენ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ჩემი ისტორია პრინციპში იწყება იქ, სადაც აღმოვაჩინე, რომ ვარსულად და ამავე დროს გადავწყვიტე მიამიტურად, რომ დავტოვო სამსახური და ვეძებო ახალი. იქიდან გამომდინარე, ვიყავი სულ რამდენიმე კვირის ორსული, ყველა გასაუბრებაზე, რომელზეც მივდიოდი და ეს იყო დაახლოებით 10 კომპანია, მე უბრალოდ შევწყვიტე სამსახურის ძებნა. ჩემი ორსულობის ფაქტს ვამბობდი სულ ბოლო ეტაპზე, როცა მიდიოდა საუბარი კონტრაქტის პირობებზე, ანაზღაურების პირობებზე და ასე შემდეგ, ანუ როცა ჩვენ შორის ყველა სხვა ტიპის შეთანხმება იყო უკვე მიღწეული. დაახლოებით 3-4 კომპანიისგან მივიღე პირდაპირ უარი. მე უბრალოდ როცა უკვე მუცელი მეტყობოდა და პირველივე ეტაპზე დავიბრაკებოდი, ესე ვთქვათ, ამის გამო, აღარც მიცდია სამსახურის ძებნა, ამიტომ ჩემს კარიერაში დაახლოებით 10 წელი სამუშაო გამოცდილების და აქედან 9 თვე არის წყვეტა იმის გამო, რომ უბრალოდ ორსული არავინ არ ამოყვანა სამსახურში. 2015 წლის 30 ივნისს, როდესაც მე ვიყავი უკვე მე-9 თვეში ორსულობის, უკვე გადასული ვიყავი მე-9 თვეში და უეცრად დამიდეს შემიწყვიტეს ხელშეკრულება და დამიდეს ერთთვიანი ხელშეკრულება, რასაც მოაყოლეს შეტყობინება, სადაც ეწერა, რომ 1 ივლისიდან მე უკვე აღარ ვიქნებოდი ამ კომპანიის თანამშრომელი. არანაირი გაფრთხილება არც მენეჯერისგან, არავისგან არ მქონია, ამიტომ ეს რა თქმა უნდა ჩვეულებრივად მუშაობ. შეტყობინებაში არ ეწერა არც მიზეზი, რა თქმა უნდა დავინტერესდი, გადავურეკე HR-ის ჩვენს HR-ის ხელმძღვანელს. მე 5 წელი ვიმუშავე ამ კომპანიაში, სრული 5 წელი და მითხრა, რომ შენი რესურსი უკვე ამოიწურაო. სადღაც ერთ თვეში არც კი შევიტანე სასამართლოში სარჩელი. დაახლოებით 2 წელიწადში მიიღო მოსამართლემ, განიხილეს და სასამართლო განაჩენი გამოვიდა ჩემს სასარგებლოდ და კომპანიას დაეკისრა იმ სამსახური განაცდურის ანაზღაურება. თქვენ მოისმინეთ ორი ამბავი შემთხვევა კერძო კომპანიებს ეხებოდა, თუმცა არის რიგი შემთხვევები, როცა ეს პრობლემა საჯარო სექტორში დასაქმებულ ქალებზეც ვრცელდება. თემაზე მუშაობისას ბევრი ისეთ რესპონდენტს ვესაუბრე, რომელმაც არ იცოდა თუ რისი უფლება ჰქონდა. შრომის კოდექსი ძალიან მარტივად შეგვიძლია ინტერნეტში მოვიძიოთ, მე-9 თავი კი სწორედ შრომითი ურთიერთობების შეჩერებისა და შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტის შესახებაა, სადაც აღნიშნულია, რომ არ შეიძლება გათავისუფლება ორსულობის გამო. ხშირად მიზეზი არ სახელდება, მიზეზად არ შრომელს წინასწარი გაფრთხილებისა და ახსნა განმარტების გარეშე უშვებენ, თუმცა დამსაქმებელს არც ამის უფლება არ აქვს. ასევე არ შეიძლება სამსახურიდან დათხოვნა დეკრეტული შვებულების დროს. ბევრი ისეთ მაგალითსაც წავაწყდი, როცა დასაქმებული მშვიდად ძის სახლში, უვლის ახალშობილს და იღებს შეტყობინებას, რომ დროა ახალი სამსახური მოძებნოს. თუმცა პრობლემები არც შვილის გაჩენის შემდეგ სრულდება. ხშირად დასაქმების ბარიერი სწორედ მცირეწლოვანი ბავშვია. ჩვენ ახლა მოვისმენთ კომენტარებს იმის შესახებ, თუ რა კითხვებზე უწევთ პასუხის გაცემა გასაუბრების დროს ქალებს. სვავენ ისეთ კითხვებსაც, რომლებიც პირდაპირ დისკრიმინაციული ან არაეთიკური. ორსულობის შესახებ, დაგეგმილი ორსულობის შესახებ, მეუღლის შესახებ, სად მუშაობს, ყავს თუ არა, აპირებ თუ არა გათხოვებას,
ბავშვი ყავს თუ არა, აპირებ თუ არა ბავშვების გაჩენას, როდის აპირებ, ამ და სხვა კითხვებს, რომელიც ეხება ადამიანის პირად ცხოვრებას და ისეთ საკითხებს, რომელიც არანაირ კორელაციაში არ მოდის მის საქმიანობასთან. მე როდესაც სხვა სამსახურს ვეძებ და გასაუბრებებზე მივდიოდი, მე ჩვეულებრივად არანაირი ყველანაირი შიშის გარეშე ვამბობდი, რომ ყავს 2 მცირეწლოვანი შვილი, 5 წლის და 2 წლის. ზოგ შემთხვევებში იყო ეს დაბრკოლება, ეს მცირეწლოვანი ბავშვები ან დამტოვებელი თუ ყავთ, რა ვიცი, მთელი რიგი კითხვები მოდიოდა შემდეგ. დღეს საქართველოში ძალიან დიდი პრობლემა უმუშევრობაა. ბევრმა რესპონდენტმა უარი მითხრა ინტერვიუზე, ხოლო მათგან, ვინც დამთანხმდა, მთხოვა რომ არ გამომეჩინა მისი სახე და შემეცოლა მისი ხმამას არ სურდა მომხდარიყო მისი იდენტიფიცირება. მე სოციალურ ქსელშიც დავსვი. დედები არიან გაწევრიანებულები და საკუთარ გამოცდილებებს უზიარებენ ერთმანეთს. ბევრი დაზარალებული ქალი გამომეხმაურა, წერდნენ რომ გაათავისუფლეს, რომ შეუქმნეს ყველანაირი პირობა თავად წასულიყვნენ და ასე შემდეგ. მე თითოეულ მათგანს ვთხოვე კომენტარის გაკეთება, თუმცა მათგან პასუხი უარი მივიღე. ამომწურავი ინფორმაციისთვის მე გთხოვ დარჩეთ ჩვენთან, ჩვენ უკვე სტუმართან ერთად ბრუნდებით ეთერში. მოგესალმებით, რაისა ლიპარტელიანი, საქართველოს პროფესიული კავშირის გაერთიანების თავმჯდომარის მოადგილე. მე მარიამს მინდა დავრთმო ეთერი, მას აქვს პირველი კითხვა თქვენთან. მარიამ. როგორც აღნიშნეთ, ბევრმა რესპონდენტმა უარი თქვა ეკრანზე გამოჩენაზე, მათი დიდი ნაწილი არიღებს ხმას სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ. ისინი ფიქრობენ, რომ თუ გააპროტესტებენ, თუ იჩივლებენ, მათ შეექმნებათ კიდევ უფრო მეტი პრობლემები. მათ ეშინიათ საკუთარი უფლებების დაცვა. რამდენად საფუძვლიანი არის მათი შიში, ეს არის ჩემი პირველი კითხვა. მოგესალმებით თქვენ ასე მაყურებელს და მადლობას გიხდით აუცილებლად იმისთვის, რომ ამ საკითხს დავუთქმეთ თქვენი ეთერი. გამომდინარე იქიდან, ეს არის რეალურად ძალიან პრობლემური საკითხი, ეს არის სისტემური პრობლემა, რომელიც არ ეხება, თქვათ, მაინდა-მაინც კერძო სექტორს და არ არის გამონაკლისი არც საჯარო სფერო აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. მეტნაკლებად ალბათ დარეგულირებულია უფრო. თუმცა ზოგადად ის რაც მარიამმა იკითხა, ეს ნამდვილად დიდი პრობლემაა ის, რომ ყველა ადამიანი არ ცდილობს თავის უფლებების დაცვისთვის გამოიყენოს გარკვეული მექანიზმები, მათ შორის ძირითადი მექანიზმი სასამართლო. და ძირითად შემთხვევაში ამის მიზეზი არის ხოლმე ის სტერეოტიპული დამოკიდებულებები, რომ ასეთი მექანიზმის გამოყენება სამომავლო დასაქმებას შეუშლის ხელს, ან რომელიმე მათგანის ნათესავი მუშაობს რომელიმე საჯარო სტრუქტურაში და შეიძლება მას შეექმნას პრობლემა. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს ორგანიზაციას აი სწორედ ასეთი ტიპის დავა, როდესაც ფეხმძიმობის დროს ხდება გათავისუფლება სამსახურიდან 6 მიმდინარე საქმე გვაქვს სხვადასხვა ინსტანციაში, გაცილებით მაღალია მომართვიანობა ამ საკითხებთან დაკავშირებით და საბოლოო ჯამში მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი ირჩევს ხოლმე სასამართლო გზას. ერთი ამის დამაბრკოლებელი გარემოება ნამდვილად არის, რაც ვახსენეთ, სტერეოტიპული დამოკიდებულებები, თუმცა მეორე მხრივ ისიც რეალობაა, რომ სასამართლო გამომდინარე იმ სოციალურ-ეკონომიკური ფონიდან, რომელიც ქვეყანაში არსებობს, მოსახლეობის უმეტესობისთვის ეს არის ფუფუნება. მიმართოს სასამართლოს, იმიტომ რომ ის დაკავშირებულია გარკვეულ ხარჯებთან, ბაჟი, ადვოკატის მომსახურება, ჩვენი ორგანიზაცია უფასოდ უზრუნველყოფს ამ სერვისს, მაგრამ ესეთი ორგანიზაციებიც ბევრი არ არის და ასევე დროის რესურსი. დაახლოებით 3-4 წელი გჭირდება საშუალოდ იმისთვის, რომ სასამართლო გზით მაინც რაღაც პოზიტიური შედეგი დაგვიდგეს. თუმცა ყავთ თქვენ ისეთი ადამიანები, ვინც მოგმართეს, ვინც მოიგო პროცესს და საბოლოოდ დაკმაყოფილდა. მაგრამ ესეთი ადამიანები რამდენ 6 დავა გვაქვს და აქედან 5 მათგანი უკვე პირველ ინსტანციის სასამართლოში მოგებული გვაქვს. ეს ეხება ნაწილი კერძო სექტორს და ნაწილი საჯარო სექტორს. თუმცა არის ცვლილება და დიფერენცირება ამ საჯარო ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ აქაც დიფერენცირებული დამოკიდებულებაა თვითონ კანონმდებლობის დონეზე, როდესაც საჯარო მოხელე ქალი რეალურად შრომით ურთიერთობებში უფრო დაცულია, იგივე ამ საფუძვლით გათავისუფლებისას, ვიდრე არასაჯარო სექტორში დასაქმებული ქალი და რაში ვლინდება. მაგალითად, საჯარო მოხელე ქალს ვერ გაათავისუფლებენ რეორგანიზაციების გამო. თქვა თუ შეფასებად მიიღო უარყოფითი და ის არა მხოლოდ ფეხმძიმების ვერცეთ ქალს ფეხმძიმეა თორე ფეხმძიმებაზე საუბრობთ, რომ ყველა ქალს არა. და ასევე ის დაცული არა მხოლოდ ამ პერიოდში, არამედ 3 წლის ასაკის სანამ ყავს შვილი. არა ყველა საფუძველთან მიმართებით, ახლა თუ ადამიანი არ ღვევს სამსახურში არ ცხადდება, კვალიფიკაციაც არ აქვს შესაბამისი, ბუნებრივია ეს ფეხმძიმობა და არც მცირეწლოვანი შვილების ყოლა არ არის არავისთვის იმუნიტეტი. მაგრამ მინიმუმ ამ საფუძველთან მიმართებით. მაგრამ ქალბატონ რაისა, ერთი კითხვა რაც მიჩნდება და ალბათ ბევრ ქალბატონს, ჩვენ არ ვიცით ჩვენი უფლებები. ჩვენში ახლა გავაერთიანე ყველა ის ორსული ქალი, ვინც ამ წუთას მუშაობს და შესაძლოა გაუშვან სამსახურიდან. რა უნდა ვიცოდეთ შრომის კოდექსის მიხედვით ორსულმა ქალებმა? გარდა იმისა, რომ კანონმდებლობა ჯერ კიდევ ხარვეზული და სათანადოდ არ იცავს ქალებს ამ მდგომარეობისას, ამას გარდა დაგეთანხმებით, რომ ერთ-ერთი მთავარი
პრობლემა არის დაბალი ცნობიერება ადამიანებში ზოგადად შრომით უფლებებთან მიმართებით და ასევე ქალების მათ შორის. პირველი რაც უნდა იცოდეს ქალმა არის ის, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გახდეს მისი ეს მდგომარეობა, ფեղმძიმობა, ოჯახური ვალდებულებები, ის რომ სამომავლოდ ის აპირებს ოჯახის შექმნას თუ ასე შემდეგ, დამაბრკოლებელი გარემოება ან კარიერული წინსვლის, ან გათავისუფლების საფუძველი. მოკლედ რომ ვთქვათ, არ უნდა კითხონ მათ დაუშვათ დასაუბრების დროს, არიან თუ არა ისინი ახლად დაქორწინებულები, იმიტომ რომ ახლად დაქორწინებული სტატუსი თავისთავად გულისხმობს, რომ შესაძლოა პერსპექტივაში იყოს. მაგრამ კანონი ირღვევა, როდესაც მე დამსაქმებელი მეკითხება. ერთ არის შრომით ურთიერთობებში ირღვევა ხშირად ქალების უფლებები, მაგრამ ძალიან ხშირად ეს ირღვევა ჯერ კიდევ სანამ დავიწყებთ მუშაობას, ამას ეწოდება წინასახელშეკრულება ეტაპი. მიუხედავად იმისა, რომ კანონი ზოგადად დისკრიმინაციას ამ პერიოდზეც გრძალავს, არ იძლევა რეალურ მექანიზმს, როგორ ავიცილოთ ესეთი შემთხვევები. მაგალითად, ესეთი კითხვები, რომელიც საერთოდ არ არის კავშირში დასაქმების მიზანთან. ის თუ როგორია ჩემი ოჯახური მდგომარეობა, სამომავლო თუ აპირებ თუ არა შვილების. თუმცა ამაზე პასუხი არ დამსაქმებელს, იმიტომ რომ ის ბოლომდე ვერ დაიხარჯება ჩემთან თუ ახალი დასაქმებულია, თელი მისი დრო წავა ოჯახზე და ასე შემდეგ. ეს არის სწორედ დისკრიმინაციული, ეს არის სწორედ დისკრიმინაციული. HR-ის განამ კითხვის დასმას. კანონი კაძალავს დისკრიმინაციას და ეს შეიძლება გამოიხადოს ასეთ კითხვებში. თუ კი მე მისვამენ ისეთ კითხვებს, რომელიც არ არის დაკავშირებული ჩემ კვალიფიკაციასთან, იმ მოთხოვნებთან, რომელიც მე წარმოვიყენება დასაქმების შემთხვევაში, ბუნებრივია ყველა ეს კითხვა არის არასათანადო კითხვა და ხშირად დისკრიმინაციული. და ქალებს აი დავამატებ მაინც. თქვენ ალბათ ძალიან იშვიათად გაიგებთ, რომ ამაკაც კითხო და აი დაოჯახებული ხართ თუ არა, შეიძლება ან ოჯახური ვალდებულებების თემა, ხოლ დეკრეტული, ან ოჯახური ვალდებულებების საკითხი. ქალებს უსვამენ კითხვებს, შვილები ყავს თუ არა, აპირებ თუ არა და არა მამაკაცებს. ნუ ქალი არის მაგრამ შვილები ხო უნდა ყავდეს და მოვარ დამსაქმებელი. ჭირდება, აი ხა იწყებს ჩემი კომპანია ფეხზე დადგომას და მჭირდება კვალიფიცირებული კადრი, რომელიც თავის საქმეს გააკეთებს. მე მესმის, რომ ალბათ შეიძლება კანონი დისკრიმინაციას მიგრძალავს და იმ კითხვის დასმას, რომ ხარ თუ არა ორსულად, მაგრამ არსებობენ ადამიანები ძალიან ბევრი, რომლებიც ამით სარგებლობენ, არის კოლეგები და მეთანხმებით თორე, რომლებიც მივლენ აყვანიდან მესამე დღეს იტყვია, რომ მე ტოქსიკოზი მაქვს და უნდა დავწვე 9 თვე, მე 3 წელი ბავშვი სანამ არ დადგება შენ გათავისუფლების უფლება არ აქვს, მე მეორედ ორსულდები და ასე აწყამარადეს რამდენი შვილიც უნდა. ეს ძალიან კარგია, მაგრამ დამსაქმებლის უფლებაც ხო არ ირღვევა თქო. სწორედ ამიტომ არის ალბათ საჯარო სექტორსა და კერძო შორის. კი, თუმცა აქაც სხვანაირად უნდა წავიყვანოთ ალბათ საუბარი. მე თავიდანვე ვახსენე, რომ ფეხმძიმება არ არის იმუნიტეტი და არ ნიშნავს იმას, რომ თუ კი მე სამსახურში არ დავდივარ, ვიმიზეზებ რაღაცებს, ცნობებს არ წარმოვადგენ იმისა, რომ ეს პერიოდი სამეცნიერო გამოკვლევებისთვის ჭირდება, ან ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ დავდივარ. თუმცა იმუნიტეტია სამსახურიდან გაშვებისთვის. არა, ყველა შემთხვევაში არ არის. თუ დარღვევები მაქვს, არ ცხადები სამსახურში, ამის მიზეზები არ მაქვს, არა კვალიფიკაცია. აუცილებლად აქ არის საუბარი იმაზე, რომ არ მაგალითად მიზეზად არ მოვიტანოთ ის, რომ აი მოკლევადიანი ხელშეკრულება აქვს და ყველას გაუგზელე ვადა და მარტო იმიტომ რომ ფეხმძიმეა ეს ქალბატონი, იმიტომ არ გაუგზელე. ასეთი შემთხვევები გვაქვს ჩვენ სასამართლოში, ან რეორგანიზაციები ხდება და აბსოლუტურად დაუსაბუთებლად სწორედ ფეხმძიმე და პატარა ბავშვების შობლებს უშევს და არა მათ, თორე ახლა თუ ვინმე არაკეთილს ინდისერი არ გვაქვს ვალდებულებას, როგორ მდგომარეობაშიც არ უნდა ვიყოთ და ფეხმძიმობა ნამდვილად არ არის მდგომარეობა, რომელიც ბევრი მაგალითები არსებობს, ამისა პირადად მეც ბოლო დღემდე მუშაობდი და არანაირი დისკომფორტი აქედან გამომდინარე არ მქონია. ეს არის დროებით მდგომარეობა, ეს არ არის ავადმყოფობა და ჩვეულებრივად თანაბრად აქტიურები არიან ქალები, არსებობს გამონაკლისებიც ბუნებრივია, მაგრამ ზოგადად ის რომ ფეხმძიმე ხარ ადამიანი და ამის გამო რაღაცას ვერ ასრულებ, ეს ასე არ არის. აი ერთი ძალიან მოკლე კითხვა მაქვს, როგორ ისჯება ის სამსახური, რომელიც დაარღვევს კანონს და ორსულს გააგდებს სამსახურიდან, რომელიც კეთილსინდისით ერთად იქცევა. იჯება იმით, რომ თუ კი მიმართავთ სასამართლოს ჩვენ კანონობას და კომპენსირება ხდება თანხობრივ ნაწილში, მთლიანად იმ მიუღებელი ხელფასი, რომელიც მე შეიძლება მიიღო, რომ მე მუშავა. ზოგჯერ არის ხოლმე ის, რომ სამსახურიდან გათავისუფლება ძალიან ბევრ სხვა დისკომფორტს უკავშირდება, ვიცით ჩვენ რომ ძალიან ბევრ საბანკო კრედიტები აქვს, უამრავი ვალდებულებები, რაც იწვევს ფინანსურ ზიანს, მორალურ ზიანს და ამის მოთხოვნის საშუალებას და უფლებას ყველა ადამიანს აქვს, თუ დავამტკიცებ იმას, რომ ჩემი მუშაობით მომადგა ეძიენ და სამსახურში აღდგენა, რაც თავარია. როდესაც უკანონოდ ხდება გათავისუფლება, დამსაქმებას ევალება, რომ დააბრუნოს ადამიანის სამსახურში. იმიტომ რომ კომპენსაცია არ არის მხოლოდ საკმარისი, იმიტომ რომ თუ მე-6 მე-7 თვეში გაგათავისუფლება, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ იპოვოთ ახალი სამსახური. პრობლემები ჩვენ ფეხმძიმებაზე ვამახვილებთ ყურადღებას, მაგრამ ჩვენ გვაქვს საქმეები ასევე, როდესაც ამოიწურა დეკრეტული შვებულება და ადამიანს უნდა დაბრუნდეს სამსახურში, ფიზიკურად აღარ არის ეს სამუშაო ადგილი. მოკლედ არ შეუძლებელად დავიცვათ თავი იმ შემთხვევაში თუ კი ეს აუცილებელია, სხვა ალტერნატივა უბრალოდ ამ სიტუაციას არ არის. მადლობა. წარმატებებს გისურვებ.